Koga sam nabit, ta batonebo da batonebo. Mindam dzime temebi tavidanve movishorots. Magalitat Mikhail Saakashvili atskhadebs rom sakartveloshi Ukrainis elchi aris mekstame. Vibrzoleb rom Ukrainas aseti elchebi ar hqavdeso. Da amtkitseb rom mekstameao kitkhes da misham ხელისუფლებაში ვიყო მერაბიშვილი ახალაიები მყავდეს და მარტო მექთამეობას კი არა იმასაც ვთქვევინებ კენედი მემოვგალიო. ამით შეგულიანებულმა ნიკამელიამ პროკურატურას მიმართა. არ გადავიხდი და ვერც დამიჭერთო. პირველად ნახე ადამიანი რომელსაც კანონის არეშინია და ირმაინაშვილის კი. ლელოს წევრებიც აცხადებენ, რომ ჯარიმას არ გადაიხდიან, რომელიც გადაადგილების შეზღუდვის დარღვევისთვის დაეკისრათ. როგორც ჩანს, მამუკა ხაზარაძეს ახლა თვითონ მოუწევს ოპერატორთან იმ ტყუილის თქმა. ის მე მამუკას ძმაკაცი ვარ, თვითონ გასულიაო, მამუკაო. კარგია, მამუკა. ან რა წესია, კაცო, საერთოდ ეს ჯარიმებით ნაშოვნი ფულის ჯარიმებში გადახდაო, კაცო. როგორც ჩანს, ეს ყვითელი პარტია შეიძლება ცოტა ხანში გაშავდეს. გადავიდეთ სასიამოვნო ამბებზე და პირველი იქნება ჩემი მშობლიური ქუთაისი, რა თქმა უნდა. ჩემს ქალაქში, მოიცადეთ ჯერ სათხართ, კაცო, ჩემს ქალაქში ახალი ავტობუსები იმოძრავებენ. აი ახლა დაში. გაჩერებები იქნება ყველგან. ახანა, იქანა, იქანაც, მადანაც, ყველგან საერთოდ, ან არ იქნება პრობლემა. თვითონ მანქანები ისეთი ახალია და გამართულად მუშაობს, რომ ძღოლი უფრო მეტ ზეთს ჭამს ვიდრე ავტობუსის ძრავი. აბა. მოკლედ გილოცავთ ახალ თბილ ავტობუსებს და ძველ ძღოლებს ძველი თბილი იუმორით. ბატონო. კიდევ ერთი გადასარევი ამბავი. ბორჯღალოსტებმა რუსები დაამარცხეს და რაგბის ევროპის ჩემპიონები გახდნენ. ბრავო. ვიცა კაცო. უკაცრავად ისა ამ ძველ თემებზე ხუმრობებს რატომ წერთ? აა, ახალია, ისევ მოიგეს? აა, ხო, კი ბატონო. აა, გასაგებია. ანუ მოიგეს ხო ქართველებმა? არა, ბიჭო, ახლა მოსკოვს დაეკითხებოდნენ. მატჩის შემდეგ რუსი მორაგბეები კითხულობდნენ თურმე ისა, ჩვენი ბულკები რას ნიშნავსო? მერე გეტყვით. და ბოლო კარგი ამბავი ამ დროისთვის. სკოლებში სწავლა განახლდა. კი. რა გიხარია შენ, დამთავრებული გაქვს უკვე გელა? უბრალოდ გადაადგილებისას 1 მეტრიანის დისტანცია უნდა იყოს დაცული. ვინც 1 მეტრიან დისტანციას ვერ დაიცავს, გეომეტრიის მასწავლებელი ორიანს დაუწერს. ახლა მასწავლებელი ასე გეტყვით. მიდი ერთი გვერდითა კლასში ინგლისურის მასწავლებელს უთხარი ცარცი გესროლოსო. სკოლაში დაჭერობანა შეიძლება სკოლის გარეთ გაგრძელდეს და საერთოდ პატრულის შეიძლება ჩაერთოს ამ ამბავში, კაცო, ეს. ესე კი არ არის. ყველაზე მეტად ის ბავში იქნება უსაფრთხოდ, რომელსაც მასწავლებელი კუთხეში დააყენებს. კი. ხოლო ჩვენთან საპატიო ადგილას დგას ფრიადოსნების ბენდი, რა თქმა უნდა, ჩემი გელა გნოლიძის ხელმძღვანელობით. დღეში სიყვარულის დღეც დადგება. და უამრავი წყვილის დილემა კლავ საჩუქრის შერჩევა. სწორედ ამაზეა ჩვენი სიმღერა. ნახოთ. რამე კიდევ ერთხელ ინატრე რამე კარზე მოგვადგა კარგო სიყვარულის დღე
თუ სულ ერთია იქნებ კალამი ბოლოსადმე და ჩაიწერე ყველაფერი რაც კი მინდა მე მაჩუქენავე თუნდა იყოს აიფონ 14 თორემ 11 გადაიქცა უკვე მოგონება და მას მოხვება ყურსას მენი განახდი და მდენი შავი სათვალეს მიღედე მთელი კომუნალურები გადავიხადე ბანკს დოლარებში მივაშავე რაც მიშოვია და ბოლოს საფულეში რომ ჩავიხედე შენი საჩუქრის ფული გამომლევია მაჩუქე რამე დომარ გაბაცინო და ქალები თორემ დამრჩება მათი მოგონებან გამომივლიან ახლა და ჩუქარი მანქანებით სიმღერა მაინც ვაჩუქე მიმღერე რამე თუნდაც უკვე მრავალჯერ დრო ან წუთებს არც გადააქცევს მალე მოგონება და თან გახვება სიყვარული მას როგორც ნამფერი მიმღერე რამე გამოფრინდა რეისი ლონდონი პარიზი თბილისი. ამიტომაც დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია ირაკლი ფირცხალავა მეგობრებო. ესე იგი, როდესაც ეს ადამიანი საქართველოს ჩამოდის პირველი მომდის ხოლმე ჩემთან და ძალიან მიხარია რომ არასდროს არ ვავიწყდები. და რა თქმა უნდა არც მე არ მოვიწდება ირაკლი და არც არავის. როგორ ახარ ჩემო მეგობარო? დიდება უფალს. კარგად. კი. ძალიან კარგი. იგა, ეხა მომიყევი ხო აღნიშნეთ ეხა რომ ეხა დაბრუნდი საქართველოში. ძალიან მაგარი ამბავია სხვათაშორის მინდა აღნიშნო და ყველას მიმართავ რომ მიბაძონ ირაკლის და დაბრუნდნენ ჩვენ ქვეყანაში და აქ ერთად ვაკეთოთ კარგი საქმეები. როგორია შენთვის ეხა დაბრუნება? პანდემიამ ხელი შეგიშალა ალბათ რაღაცეებში, ხო? როგორც ყველა. აა პანდემია მეგრული გვარია და იმ დრო მარშევშული. აა მეგრელები, ხო? პანდემია ფირცხალავა რაღაცა. რასაპირებ ეხა ჩვენთან, რო გითხრა? ვილაპარაკეთ. რა გეგმები გაქვს? როგორ რანაირად? გადმოვედი ბათუმში საცხოვრებლად. აი ბათუმზეც სიმღერა დავწერე, დღეს იქნება პრემიერა თქვენთან. ვაჰ, ძალიან კარგი, მადლობა. აა ვიდეო პროდაქშენი გავხსენი, საქველმოქმედო акციებს ვატარებ ბათუმში ჯერჯერობით იმედია მთელ საქართველოს გადავა. Ну, მოკლედ გეგმები დიდი გაქვს. ბევრი კი. კი ბატონო, ესე იგი, გავარკვიეთ ამ ხელა ლონდონ პარიზი კაცი რასაკეთებ და ბათუმში თურმე ფიონიერი გასაგებია. რუსეთში თუ მოღვაწეობ ისევ? კი, რა თქმა უნდა, სიმღერები გამოდის აი 2019 წლის ბოლოს. ვიღავ წასული საქართველოდან ოქროს გრამაფონი ავიღე. მაგრამ იქ კორონაც ავიკიდე და შედაფანია ვარ. ანუ კორონაც იქ დაგემართა, ხო? კი, ესე იგი ერთ სიხარულს ყოველთვის ორი პრიზი ავიღე, ოქროს გრამაფონი და კორონა. კი ბატონო. მაგრამ დღეს სხვათაშორის ესეთი პერიოდია, კორონას გადატანა უფრო კარგი პრიზია, იმიტომ რომ მე არ შეხვდება კიდევ რამოდენიმე ხანი. ვაქცინის ამეშენია, მაგრამ მეც გადატანილი მაქვს კორონა და შესაბამისად უფრო დაცულები ვარ. სხვათაშორის რუსებმაც იმოღვაწევეს ჩვენთან 5 დღის უკან რაგბში. ისევ წააგეს. რა თქმა უნდა, ხო, ტრადიციას არ არღვევენ და ისევ მოუგეთ, კი ბატონო. სტაბილურობა კლასის ნიშანია. ნიშ, კი ბატონო, კი, სტაბილურობა კლასის ნიშანია. წაგება რისი ნიშანი არ ვიცი, მაგრამ კი ბატონო, რაღაცა ეგეთია. სხვათაშორის ახლა რო უყურებ, ძალიან მაგარი შოუ ბიზნესი აქვს რუსეს. მომღერლების თვალსაზრისით გულისხმობ. ნახე ახლა შენ პავლიაშვილი, ხურცკაია, ლეფსი, გვერციტელი, ძვები მელაძეები და ისა ვალერი ლეონტიევი, მაგას ბებია ყავს კასპელი. არა თქვა. კი.
კასპი მთელი ბავშვობა გავატარე თვალაჩი ბებიას და იქ ცხოვრობდა კასპელი. ბებიას კასპელი იყო. მეზობლად ხო? მეზობლები იყავით, კი სხვადასხვა. ხო, აი მაგიტომ მოხდა ეს კასპის მიდრეკილება აქ რომ რუსეთის შოუ ბიზნესი იფხრობს. ხდები და შენ და ლეონ ციევმა ერთად ეს არა მარტო შოუ ბიზნესი, მე როგორც ხო, ე კიდე ცალკე ამბავია ხო. ნუ მაგაზე ზუსტი ინფორმაცია არ გვაქვს და ამიტომ ვერ ვამბობ თამამად, ხდები? ლეონ ციევზე გაქვთ? ლეონ ციევზე კი კაცო, გელამ თქვა და ეხა გელა მოიტყუებოდა ასე არა. მოდი ახლა მინდა ისევ შენ პირველ ხიძზე კითხო. ლონდონ პარიზზე გამოწყდებაც ეგეთი იყო. ამ პანდემიის გამო ხომ არ შეცვალე სიმღერის დასახელება და სამზარეულო საძინებელი ხომ არ გახდა? მაცივარი უფრო. მაცივარი და ლოგინი. ლოგინი, კი, ჰა. ყველასთვის ეგ გახდა სხვათაშორის. ლონდონ პარიზი სიმღერა ალბომი როცა გამოვიდა, სად უფრო მეტი დისკი გაიყიდა, ანუ ლონდონში თუ პარიზში? სტატისტიკურად უფრო ზუგდიდში. აჰა, ზუგდიდში მაინც, ხო? ნახე, სულ არ ველოდი ახლა ეგეთ პასუხს, მაგრამ რა იყო ინსპირაცია ამ ალბომის, წაღვერი და თბილისი? არა, წყალდუბოდან ქუთაისში. წყალდუბოდან ქუთაისში მომალოთ არის. მოკლედ ესე ყველაფერი მაინც დასავლეთზე გავდივართ ისევ, რა წყალდუბოდან ქუთაისში გახ. სხვათაშორის მე მინდა ახლა ერთი რაღაც გთხოვო შენ. მოდი ახლა დავეშვათ მიწაზე, შენ რადგან საქართველოსში დაბრუნდი. არ გვინდა ეს ლონდონი და პარიზი და ჩვენ ქალაქებზე ვიმღეროთ. კი ბატონო. თუ არ იქნები წინააღმდეგი, ზუგდიდი და ქუთაისი. ვაუ, ვაუ, ბატლია და ბატლი, კი რაღაცა ესე რა, ბატლი გავაკეთე. ხაი? ამ შავ მიკროფონს მედავითო, ეხლა ის ქუთაისელი ვარ, ეს თეთრი შენ. ხედა? გეგუთის სასახლე და დიდი გელათი იმერულად ფილად გეძახის. Okay. შავი ზღვის ნაპირი. Okay. ბალეას ტომის ტბა. აბა. სხვათაშორის პრომეთეს ღვიმე. მარტვილის განიონი. ბაგრატი. ნოქალაკები. ციცილა იმერულად. ელარჯი. აჰა. უ ელარჯი როგორ უხდება ციცილას იმერულად? კარგია, კი. აკედა რესტორანში. აკედა რესტორანში. სხვათაშორის ეხა მე შენ უფრო მარტივად რომ დაგამართს ხო ამ შეჯიბში, ერთ იმერელკაც დავიხმარ კიდე რა. აი ნახე მერე ორი ერთზე ნახე შენ მერე რა მოხდეს. შემოდი ერთი ზუდით, შემოდი მოდი ბიჭო, შემოდი. მოგზადი აი ამას, აი ახლა ორი ერთზე ვარ. ი აძინო კი ბრადი აგალუბი კაზანოვა. გოგონა ხარ ჩემო მეგობრო, არა ვარ გეშაგეთ, არა ვარ გოგონი და ლეონ ციევი, არა ნიეთ ლეონ ციევი, ნიეთ. ნიეთ. არა, მეთ გავა. გოგონა ხარ გიორგი, შეგედაცალე. სხვათაშორის ეს მიკროფონი გალუბოი აგანიო კი მევიგე და დაბადების გაგარ შეგაქონდეს. ირაკლი როგორ ხარ? ჩემი ვაირადნოი ბრატია, ირაკლი. ვაირადნოი ბრატი ხო? ესე გვიძახდეთ ჩვენ რუსულ შოუ ბიზნესში. ბავშვებიანი რა შევით, რა ვახარ? კარგად, კარგად. მოგესალმებათ. რუსეთში კომპოზიტორი, უკრაინაში მომღერალი და ბაღდადში ხადავჩიკი ჯიმი ჯაბახია მესაზე. ჩვენ შემეგონა ჩვენ ირაკლი სადა ის კლიპ სოფლიო გაისო, ჩემი ირაკლი, ჩემი დაირადნოი ბრატი, ამ სიმღერით რო ისო ლონდონ ბარეშ. სხვათაშორის მაგ კლიპში მეც ვარ ირაკლი, მაგრამ შენ არ გემახსოვრები. რატო? მიტომ რომ ჩემოდანში ვიყავი და საბარგულში ვეგდი, არ მაგა საზღვარზე მიჭირდა, მიტომ რომ აი, მომისმინე ახლა. რატო მოხვედი ირაკლისთან რამ შეგაცუხა? რა მაწყი რა მომისმინე? ჩივო! ნუ დიდაიოშ! ირაკლი ნაწყენი ვარ, მე ნაწყენი ვარ, ჩემო ძამიკო. წაგეყვანა ჩემი გელა.
რუსულ შოუ-ბიზნესს გელა არ დახატავდა? რიჯობია იმას ფილიპ კირკარამ. რიჯობია რა. ერთი შეიძლება ამანაჯობო სიმაღლით თუ არა. რა ასე? ჩვენი მონტაჟი გაწელავდნენ იმასთან. ჩემი ფანტაზიის გელა შეიძლება ვოკალური მონაცემები არა აქვს, მაგრამ ეის ხინკალ სახვებს ირაკლი. ეცა! იო. ოჟე მომისმინე, ოჟე მოიქიარე ერთი წუთი. ნუ ამოწურავ ყველა სიტყვას, რაც იცი რუსულად, შემოინახე. Что? არა, მეთქი რაღაც მითხრა. პოპულარული თუ ხარ? პოპულარული. პოპულარული ერთ-ერთ რუსულ გადაცემაში სხვათაშორის ერთ საათ ნახევრიანი რო გადაცემა დამითფეს, რო ჯაბოვიჩსო ეს გადაცემა ეკუთვნის და ტელეშო ალეგროვა კიდა შარას უყურებდეს, რა? რა თქვის შენზე, რაო? ბიჭო, რუსული ჩუტ-ჩუტ აი დამავიწყე, ტუპოი ასე ეძახდნენ, მაგრამ ხა. ვერ იცინი, დაგა ირაკლი მომისმინე, ტუპოი გააჩნია, რა ბრუნვით ახსენე, ტუპოი თუ ცუდი არა, რაღაცა. ცუდი არა არის, ასე. სხვათა შორის ის გამახსენდა წეხ თავში უნდა მეთქვა ის რო გავთქვენიგი. ლონდონ, პარიზი, აი თქვენ გაითქვით, მაგით სახელი და მე გავითქვი იმით სახელი. აბა ბაღდათი სამტრედია გევიდა. ამას უზა. იყო ეგეთი რაღაც, მე როდესაც რუსეთში ხა ეს ბოქში იყო მაშინ გაცაღა. და რომ მე ქართველი ვიღაცა გამოჩნდა სცენაზე და მომიყვარეს მე ხა. ვოკალი თავიდან ინჯიერი ბოქში იყო და ის კლიპი როა ბიანკასთან. ბიანკასთან რო კლიპი აქვს, მაგ კლიპში აი მე უნდა ყოფილიყავი ან ბიანკა. მაგრამ მე რეჟისორმა ეს კუპანიკებიო ბიანკას უფრო მოუხდება ვიდრე ჯაბოვიჩო და ჩასეს ბიანკა. შენს მოისინჯე ისე მაგაზე. ნესტი კამიენსკი თუ რაღაცას მევაკეთებდი რაღაც. ესე YouTube-ზე უფრო მეტი მილიონი იქნებოდა ამ კლიპს თუ შენ კუპალნიკ შეეძლო. მე გირაკლი, იქ იყავი ამოგეყო, ხმა შეგაიგაცე. არწიდა. ესა ბაბა, მე ყოფილიყავი ამ ფაცულ ფილცხალავა, ფაცურია ყოფილიყავი, ან ჭკადუა თუ არ გამიტანდა, მაგრამ იმერელი გესმის და არ გამიტანა, რა იცი. სიმღერის ტექსტებსაც შენ წერდი? სიმღერი ოდიდგანვე მე ბაბუა ჩემა დაწერე ერთხელ სიმღერა. სტალინმა ციმბირში გოუშვა სოლო კონცერტი. ტიროდა ბებიაჩემი, ტიროდა ეთქობა მონატრება თუ რატო ტიროდა არ ვიცი. სხვათაშორის ბაბუაჩემი მოყვარულია რაც ამ შოუ ბიზნესში იყო ხა და. ჩიბო? არაფერი, არა. ხო რა მე არა, რუსულ და გამავგებულო. ვიაგრასთან თუ ხონია შეხება. ვიაგრა ბაბუაჩებს ის უყვარდა, რა ქვია ზვერი ჯგუფი, მაგრამ მე ასაქსო შევი და ვიაგრა შეუყვარდა. აი და ცნობილებიდან ვისი პროდიუსერი იყავი? შო? ცნობილებიდან მაგალითად ვალერი ლევონტიევ მე დავაყენე ფეხზე, იგორ კრდაი მე დავაყენე ფეხზე, ირაკლი მე დავაყენე ფეხზე, გაზმანოვი მე დავაყენე ფეხზე და ალა პუგაჩოვა მე დავსვი, იმიტომ რომ ასახშია და ვერ დგება მაგ დეხას ფეხზე ის კალი. ესე იყო. ის კიდე, კაცო, ნიკალაი ბასკა. ხოესე ნიკალაი ბასკა, მაგირო იმას დიდალეკო მეშდუ ნამი გარა და მგარა და ვინ ჩაურთო მაგ ტელეფონზე სალაპარაკო? მე ჩაურთე. იმაზე გრიგორი ლეფსი ერთად ბიჭო. თანამშრომლობ გრიგორისთან? დასველავა გრიგორიო, წარმატებულია, ჩემი დამსახურება არის ირაკლი. თანამშრომლობ კაცო თუ როგორ? არა, ვარ თანამშრომლობ, მიტუა, გიო, წარმატებულია. სხვათა შორის იგორ კრუტოი ასე როლინგს რო შეიცავს, რა ნიჭიერი კაცია. კე კრუტოის უფრასთან არ დაშდება ჯაბოვიჩი თუ იმის გვერდით არა ხა. მე არ ყოფილი 1-2 თვე ეთქობა მშიერია, მაგაც რა ვიცი. მე რომ ერთად დავიწყე ჩვენ ამ როსულ შოუ, აა, ბევრი ომი გადავიტანე, შენ რო ფაბრიკას მიოძიდან იმღერე. მე ბევრი ომი გადავიტანე. მე და იგორ კრუტოი ერთად ვიყავით რუსეთში, მაგი იყო იგორი და მე ვიყავი კრუტოი. ხო, მე რო წამევები ექსევდონიმი დაუტოვინა, მაგი უკრავს კიდე რაღაცებს, ხო? ხა არა, ნიჭიერი გიიყო რა თაიბოში. იგორ კრუტოიზე გამახსენდა ამის გულისთვის ღირდა ახალ კაცისთან. რუსული ხა მე გრამატიკულად აღარ ვიცი. მეტყვი რომ მე უფრო ჰოლივუდი იქეთია. ხო და ირაკლი გეხვეწინე რაღაცა მინდა რომ გითხრა. გრამატიკა ხო იჭე რუსული გარკად. ვერა ბრეჟნევა მწერს ბიჭო. გეხვეწები არ დამინგრიოს ოჯახი ამ ოჯახა შენეული და მიწერე გრამატიკულად რომ ჩემი დასავით გიყურებ ჯაბოვიჩი. გეხვეწე გრამატიკულად მიწერე მუტი დაიო. რა იყო ბიჭო რა. მომე მე მიწერე მე ირაკლი დამგუბავ შენგანს. ხო, იმაზე გავახსენე, რომ ვერაბრეჟნევაზე. ხო. ალაპუგაჩოვას ქმარიც ვიყავი მე. ხო? რომელი? ყველა გახსოვს, მაგენი შე? რომელი? ა, გალკისა და კირკოროვს შორის ვიყავი კალე. იმერე. 4 დღეს ის. ის მითხარი ეხაში. პროექტებში თუ იღებ მონაწილეობას? Русский voice. Voice, რუსულ voice. მე შემოგიბრუნდნენ ვინმე? Голос. შემოგიბრუნდა ვინმე? კი არ შემოვრდნენ, გამომეკიდნენ. გამომეკიდნენ. არ არის. აი რა,
რამე კურიოს ხომ ვერ გაიხსენებ? ო, კურიოს როგორ არ გავიხსენებ, კაცო? სხვარი ჭამის წეში ვარ მე და myself, myself, Boris myself. Boris myself. მე სხვარი ჭამის წეში ვარ დირაკლი, მაგრამ არაა ეს კურიოზი, იმიტომ რომ ORT-ზე მოყვა გუშინწინ თვითონ, მაგარი ისტორია და აღარ იქნება ხალხს ასაცილებლად. სხვათაშორის კურიოზები და ბევრია. ცისიაჩა ძევიცო, ძევინოსტო პიატ ლეთ. А, не то Петербург, не то Омский область. Я бичвай хогебулов халху аха, рагаца. Ара, вергебулов. Яи Валери Газманов. Типа арги да картула пианка гвак, მე და ვალერი გაზმანოვს. Пианка ბიჭო, ირა პიანკაზე. Пианკაზე გამახსენდა. И Бианка გამაცანე. Сватаშორის რუსული რო გამოვანათ, რეთყარა, ხმალ ხმით ახა მე ლეონტიევი მჯობია. მაგრამ მე სახე მქონდა, რე. ამას როგადე ვიცერ, რე? აცინოში და. ამას როგადე? აბზონმა თქვა, აბზონმა მახსოვს, აბზონად და ეგეთი ფრაზა ხა მოწერილი მაქვს, აგერ, იმიტომ რომ იმდენი ფრაზებია, ჩემზე ირაგ. მაცად ეგა ზემილად კი აბზონმა თქვა. მიმართ ეს. კრასნი პლაშაძე, მიმართ. ეგეთი რაღაც show business есть одно имя его все знают это чимия гэсми абара бергида абара бергида иракли аба гаргазандебоде аба гудилили э да боло садам гавал დღეს არის უსაყვარლესი და უნიჭიერესი კაცის გიორგი გაბუნიას დაბადების კი აბა შეგეგობებო რა დამეხმარები რაში გაძლევ ფულს დაუშვი რაღაცა რა ლამაზი Ла мазитеа ми добро презаму набадеа Матлова Матлов Матарте пастай габу хаби пастай хаби пастай ки гоца Матлов სხვათაშორის პირველ რიგში უღრმესი მადლობა ყველას მოლოცვისთვის, მაგრამ აი აქეთ როვისმენდი ჯიმის სიმღერას საერთოდ არ მიხაროდა რომ დაბადების დღე მქონდა, ისე მღეროდა და აქეთ როვისმენდი უკვე კარგი იყო, ხვდები? ეს ნამღერი. მადლობა. ხო და ნუ თქვენზე ხო ისეთ მეტია საერთოდ საუბარი. ირაკლი, რა სიტყვი ხა ამ ადამიანზე შენ? ძალიან მაგარია. ჩემ ცხოვრება გაიყო ორ ნაწილად. ჯიმი როგორ მოვიდა ახალი ახალი ეტაპი დაიწყო ცხოვრების, ხო? კიდევ ერთხელ ამობრომ შენ დაბრუნდი საქართველოში, ჩვენს გვერდით ხარ და დარწმუნებული ვარ წინ ბევრი კარგი და მაგარი საქმე გელის. ამინ. ჩვენ კი შენს გვერდით გვიგულე როგორც ყოველთვის. დიდი მადლობა. ქელა, მიიღეს თუმარი. ერთად გელოდი მოხო
მოვედი და ხმა ვერ ამოვიღე, მაგრამ გულში მღეროდი. გაჩერდა დრო, ჭირდები ხალხიდან შორს მომეცი ხელი, ნედა როგორ გავწელი უშენოდ ამდენი წელი. ვერავინ ჯობია შენ მაჩვენები, როცა შენ ერთად ვარ. ამ სულ სხვა დღეა, სულ სხვა დღეა, ბათუმში მზეა, მზეა. ამდენი ჯაგაჯუგები რა, რადგან დღეს ჩემი სტუმარია ანსამბლი ბასიანი. მეგობრებო, აპლოდისმენტები. მოგესალმებით, ბიჭებო. მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. გავეცნოთ ჩვენს მაყურებელს უფრო ახლოდან თუ შეიძლება და თქვენი წარმოგვიდგინეთ თავი. გიორგი დონაძე, ანსამბლ ბასიანის. კი ბატონო. დამფუძნებელი შემქმნელი, დამფუძნებელი ხელმძღვანელი. კი ბატონო, გიორგი დონაძე. სურაც კრიალაშვილი. სურაც კრიალაშვილი. გიორგი გაბუნია. ეს რამე ხუმრობა თუ მართლა? ნამდვილად გიორგი გაბუნია. ო, ძლივს არ ნახე მეორე ნორმალური გიორგი გაბუნია. ძლივს. მადლობა ღმერთს. მოკლედ, როგორ ახართ? აბა, რა შვებით? არა გიშავს. კარგად. სხვადასხვა ხა ისეთი სახელი გაქვთ ანსამს, ბასიანი. აი, თქვენ ანსამს ხემძღვანელი ყავს თუ თავარსარდალი? თავარსარდალი. თავარსარდალი. ხო, ანუ მაინც ბასიანი. და ამ შემთხვევაში გიორგი შენ თავარსარდალი. მე ვარ მეჭურჭლე თუხუცეს. მეჭურჭლე თუხუცეს. შენ გიორგი? მე მაშინ მანდატურ თუხუცესი გავა. მანდატურ თუხუცესი გიორგი აბონია, კი ბატონო. მინდა ახლა მაყურებელს უთხრა, შევახსენო, რომ უამრავი წარმატების გარდა, რომელიც თქვენ ანსამს აქვს, აგრეთვე მასტერკლასებს ატარებთ სხვადასხვა ქვეყნებში, კონსერვატორიებში, უნივერსიტეტებში, ხო, ესეა და ამ შემდეგ. ხო და ესე იგი ჰარვარდში შესაძლებელია ფანდურით და ჩოხით მოხვედრა, ხო, თქვენ შემთხვევაში, ან თურმე. ბევრი რამ არ ყოფილა საჭირო. ზურა არის მაგალითად. ზურა? ო, ისეთ ინგლისურად ელაპარაკებო ფანდურზე, ჩოხაზე და საქართველოსზე, ძალიან მაგრად ატარებს სხვათაშორის და ხო, დიდი დაინტერესება უნივერსიტეტში. ნუ როგორი მოსწავლეები არიან ისე ზურა? ესმით ისმენენ? თუ ქართულად უთხარი არ ესმით. ხო, ქართულად. ისე ნიშნებს არწერს. ნიშნებს არწერს? თულად წერს. თუ ესმით, ეს რატო სპეციფიკა გაქვს ეგეთი თუ უბრალოდ არანებივრებ უცხოელებს? თავში რო არა უარ. თავში რო არა უარ. ანუ ჩვენებს უფრო მაღალ ნიშნებს უწერ ვიდრე იმას. ქართულობა რო არ წაგვართვან მე. კი ბატონო. ყველაფერს არ ეუნებით. ყველაფერს არ ეუნებით. აა, ნატო მე რაღაცა ჩვენ უნდა გქონდეს ისეთი. აბა რა. მაშინ ხა თუ ეგეთი ამბავია და მასტერკლასებს ვატარებთ, ზურა ამ შემთხვევაში შენზე გააკეთეს ბიჭებმა აქცენტი, მითხარი როგორი იქნება ინგლისურად
ხიდის თავს შევკრათ პირობამ. ჩვენ გავხდეთ ღვიძლი ძმანია, ჩავუხდეთ მუხრან ბატონსა, თავს დავანგრიოთ ბანია. აბა როგორა? კაი, მუხრანი ერთი რჩება, ინგლისურათაც მუხრანია, დანარჩენი. აი არის თარგმნება. აბა ეხა ხარებაინდ გოგია მეც ვიცი ეხა, ანუ ეხა ეგ ისეთი ამბავია, გასო. ამერიკაზე მე არ შემიძლია რო არ მოყე. მე და ბაიდენი რო ის ძალიან ბევრი ემიტომ ხშირად მოგზაურობთ და ძალიან ბევრი ამბავია გასახსენებელი, მაგრამ ერთი ესე გამორჩეული რაც მახსენდება, მინდა თქვა რომ ფლორიდაში ვიყავით, ამერიკაში. სიცხეთან თბილი ამინდი იყო. კი, ფლორიდაში იყო. და ესე იგი საერთოდ ყველა დაიჭირა სიცხეები. ყველა კონცერტის წინ გვაქვს ესე საბრძოლო მზადყოფნა, ანუ სრული სერიოზულობით ვეკიდებით ყველაფერს, მაგრამ შეიძლება ისეთი ასე ვთქვათ, კურიოზი მოხდეს, რომ ჩვენ დისციპლინას შეუქმნას ხოლმე საფრთხე და ერთი ესეთი ამბავი მახსენდება, ვარ ძალიან მაგარ დარბაში, ნუ სრული ანშლაგია, გავედით ქუხარეტაში. ჰა, დია. და ნუ კახური მრავალჯამიერი დაიწყო. ბიჭებმა, შემდეგი მოდის გორული 2 რა ვემზადებით. არის ძალიან ესე იგი საპასუხისგებლო კონცერტი, ხო და შემთხვევით გადავიხედე დარბაში და ნეტა არ გადამეხედა. რა ხდებოდა? ესე იგი პირველ რიგში ზის, ესე იქნებოდა დაახლოებით 85 წლის ქალი, მოხუცი, ისეთ ლამაზი სიმპათიური პატარა ქალი და გვიყურებს ჭოგრიტით. გვიყურებს ჭოგრიტით, დაუგიჟდი ესო ნახე. თა პირველ რიგში, ხო? აი როგორ ჯონი დეპი კარიბის ზღვის მეკობრეებში რა, ესე გვიყურებს პირველი რიგიდან. რა დაუგიჟდი რა, როგორი თელი კონცერტი ჩასატარებელია, ამას უყურე. თან გამოვედით 2 რაზე. და იქნება დაახლოებით 5 მეტრი რა, მე არ იქნება. ესე იგი, გამოვედით 2 რაზე და ერთი კრიმანჯული აქეთ დგას, მეორე კრიმანჯული აქეთ დგავარ, ხო და ესე ერთი კრიმანჯული რომ მოჩება, მეორეს ესე გადახედავს. მეორე რომ მოჩება, პირველს ესე გადახედავს. გულახდილად მიპასუხეთ ისე ხა, ამერიკაში სიმღერა უფრო რთულია თუ ჩასვლა? ჩასვლა უფრო რთულია. ნატო რა. ჩასვლა. ჩამოსვლა კიდე უფრო რთული, იმიტომ ძალიან უფრო იმატებს გზა იქ. შორისით მოდის. თან ხო ისედაც რთული ხა ამერიკაში რო ჩახვალაკე ჩამოსვლა. მიზები საბუთები ბევრი საქმეა. ხო, ნუ ბევრი. ესე იგი სიმღერა ბევრად უფრო მარტივი ყოფილა. კი ბატონო, ეხა სამომავლოდ რომ მითხრათ, რა აქვს ანსაბს გეგმები? აი რომ მოიხსნება პანდემია, იმედია თუ როცა მოიხსნება რამეს გეგმავთ? აი რაღაც ხელში დისკის ამბავი და პანდემიამ გაგვაჩერა, ასე ვთქვათ. აი საკონცერტო ლამაზი საკონცერტო დისკი გამოვეცით, რომელსაც საკონცერტო გადაგვიცა. აა ის მე საჩუქრად კი ბატონო, უგმესი მადლობა, გაიხარეთ, ნახეთ როგორი კარგი საჩუქრები არის. ერთ-ერთ გასტროლის დროს სტრასბურგში იქ თი მხატვარი იყო, თავისის კონდათ პროტოკოლი, გამოსველებს ჩანახატებს აკეთებდა და ჩვენ ისაც შეასრულა და ეს გადავწყვიტეთ რომ ამ გამოცემაში გამოგვეყენებინა ეს საინტერესო კარიკატურა. უგმესი მადლობა, უგმესი მადლობა საჩუქრისთვის, ბიჭებო, ძალიან გამიხარდა. კიდევ ერთ საჩუქარს თუ მაჩუქებთ და დამდებთ პატივს ერთ-ერთ თქვენს რომელიმე სიმღერას ჩემს გადაცემაში შემომთავაზეთ, ეგ იქნება საერთოდ გენიალური და მაგარი. ჩემოდელი გადაცემა დასრულდა, მეგობრებო, გემშვიდობით მომავალ პარასკევამდე და გიტოვებთ ბასიანს არაჩვეულებრივი სიმღერით. ყველა ვართ მშვენიერი. გაბუნია. What's up?